Ძაო მშვიდობისა. ივანიშვილის რუსული კავშირების კიდევ ერთი სკანდალური მტკიცებულება. კავშირი აქვს ქართულ ოლიგარქს ბორის ელცინთან. რუსულ მედიაში რუსეთის ყოფილი პრეზიდენტი 1996 წლის განკარგულება ვრცელდება, სადაც ის ივანიშვილს რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნების ორგანიზებასა და ჩატარებაში აქტიური მონაწილეობისთვის მადლობას უხდის. ვრცელდება თავად განკარგულების დოკუმენტიც, რომელიც 25 ივნისს თარიღდება და ივანიშვილის გარდა მასში 60 სახელი და გვარია მოხსენიებული. ივანიშვილის რუსული კავშირები, ოლიგარქებთან მეგობრობა და რუსული სადაზვერო სამსახურების დავალებების შესრულება უკვე გახდა ამერიკის მთავრობის მიერ მისი სანქციების დოკუმენტის მომზადების საფუძველი. ფაქტია, რომ შეერთებული შტატების ხელმძღვანელობა არჩევნებამდე საგანგებო დახმაურებს ამ უმნიშვნელოვანეს და უმძიმეს გადაწყვეტილებას და ივანიშვილს ატყობინებს, რომ ის გაშიფრულია და დასავლურ ბანკებსა და კორპორაციებში კაპიტალის მფლობელ პირს სანქცირება ერის. რაც პრეზიდენტის ბრძანებულებით. ამერიკულ სანქციებს ოცნება ჯერჯერობით ვერაფრით პასუხობს. შალო პაპლაშვილი ამბობს. წინასწარ არ საუბრობთ იმ ზომებზე, რომელსაც მივიღებთ, თუ ამ სახით თავდასხმა გაგრძელდება. საქართველოს მოქალაქეების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სავიზო შეზღუდვებზე პაპლაშვილი ამბობს, რომ ის თავად ამერიკის გადასაწყვეტია, მაგრამ ფინანსურ სანქციებთან დაკავშირებით მიაჩნია, რომ ეს ყოველგვარი სამართლებრივი საფუძველის გარეშე და ხულ კარსმიღმა მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. გადაწყვეტილება, რომლის შერბილებასაც სავარაუდოდ ირაკლი კობახიძე ვეღარ მოახერხებს, ვინაიდან მისი ჩარევები და მისი შეხვედრები ჯერჯერობით ცნობილი არ არის და რეალურად საქმე გვაქვს იმასთან, რომ მისი ნებისმიერი გაკარება საერთაშორისო პარტნიორებთან პირიქით უკუ რეაქციას იწვევს. არჩევნებამდე 30 დღე რჩება და ამ გარდამტეხი მომენტის წინ ოცნება ახალ რეპრესიებზე გადადის და საქმეში ანტიკორუფციულ ბიუროს ხთავს. იმის საპასუხოდ, რომ შეერთებულმა შტატებმა ქართულ პოლიტიკაში ასე არ ჩარეულა, იმის პარალელურად, რომ შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ამერიკის ურთიერთობის 30 წლის თავზე მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაასანქციროს საქართველოს ხელისუფლების ძალიან დიდი პოზიციის მქონე პირები. რაც შეეხება იმას, თუ რა გადაწყვეტილება მიიღო რაჟდენ კუპრაშვილმა, ფაქტობრივად ამ ეტაპზე გვაქვს სახეზე ის, რომ პოლიტიკური დევნა დაიწყო ამ ახალი უწყებით ივანიშვილმა, სრულიად აპოლიტიკური სექტორის, მათ შორის იმ ადამიანების და ფიზიკური პირების, რომლებიც უბრალოდ აცხადებენ მხოლოდ იმას, რომ ამ ქვეყანაში რუსიფიკაციას არ დაუშვებენ და მათ უნდათ ევროპული საქართველო. ამ თემებზე უნდა დავიწყოთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და ჩვენი სტუმრები იქნებიან სერგი კაპარნაძე, საქართველოს რეფორმების ასოციაციის დამფუძნებელი, ბორის ჩელეყურუა, კოალიცია ცვლილებებისთვის, ნიკა ობალვაძე, კოალიცია ერთიანობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი. მე შეგახსენებთ, რომ ბორის ჩელეყურუასაც მოუვიდა ძალიან ცნაური შეტყობინება, რომ მისი ანგარიშები დაყადაღებულია სწორედ იმიტომ, რომ ისიც მონაწილეობდა ანტირუსულ აქციებში. ეს ток-შოუ დღის სტუმარია, მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. დავიწყებ საუბარს სერგი კაპარნაძესთან. მოგესალმებით ბატონ სერგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მართალი გითხრათ, დაგპატიჟეთ იმაზე სასაუბროთ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების ამ უკიდურესად ძიმე ფაზის განხილვის შესახებ, მაგრამ დღეს ქართულმა ოცნებამ რეპრესიების ხელახალი ტალღა წამოიწყო და ახალი სტრუქტურაც მიუმატა ამ რეპრესიების ინსტრუმენტებს. რაჟდენ კუპრაშვილი, რომელიც სამოხელეო დანაშაულს უფრო უნდა იკვლევდეს და მთავრობაში არსებულ კორუფციას, ახლა ებრძვის არასამთავრობო სექტორსაც და ყველა საბრალებს, რომ ისინი პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებენ და პოლიტიკური დღესწესრიგი აქვთ. რეჟიმის ბოლო ჟამია, მაგრამ აი ეს გადაწყვეტილება რამდენ დააზარალებს სექტორს და რა არის გამოსავალი? მოგესალმებით. მე მგონი ვისაუბროთ ამერიკულ ქართულ ურთიერთობებზე, იმიტომ რომ ასეთი დაბალი ნიშნული არ ყოფილა ძალიან დიდი ხანია და მიმოვიხილოთ რატომ მოვედით აქამდე და რას ნიშნავს ეს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ჩვენ კითხვას რაც შეეხება, ისაც ჩვენ დღეს შევიტყვით და მანამდე ასევე სასამართლო გადაწყვეტილების შედეგად არის ის, რომ პრაქტიკულად ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია და მათი ხელმძღვანელები, თუ ისინი გამოხატავენ თავიანთ პოლიტიკურ შეხედულებას ან გამოხატავენ თავიანთ შეხედულებას ქვეყნის ტრაექტორიასთან და განვითარებასთან მიმართებაში. მაგალითად ამბობენ, რომ მათ უნდათ ევროკავშირში ყოფნა, არ უნდათ რუსეთთან ყოფნა.
ამ ინტერპრეტაციით კანონის, რომელიც ახლა შემოგთავაზეს, ნიშნავს, რომ ყველა ეს არასამთავრობო ორგანიზაცია სახელმწიფომ ჩათვალა პოლიტიკურ პარტიად. ეს არის აბსურდი. ეს არის ისეთი ტიპის შეზღუდვა და ისეთი ტიპის ინტერპრეტაცია, რომელიც თითქმის არც საფრთხეში არ არის. მე არ ვიცი, ვერ ვიხსენებ ახლა. რა შეიძლება სადღაც არის ახლა ჩრდილო კორეაში სადღაც, მაგრამ ქვეყნებში, რომელსაც ოდნავ მაინც თუ რაღაც ახლოს არიან ამ ევროპულ ტრაექტორიასთან არ არის. უფრო მეტსაც გეტყვით, რუსეთის შემთხვევა რო ავიღოთ, რუსეთმა აგენტების შესახებ კანონში მოახდინა არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის განმარტება, რა კონკრეტული საქმიანობების განმარტება, რომ ამას შეიძლება ქონდეს პოლიტიკური ნიშანიო და ამ ინტერპრეტაციით საქართველოს ახლა რაც მოხდა, პრაქტიკულად ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია გათანავდა პოლიტიკური მიზნის მქონე სუბიექტად, ანუ მას ეცელდება კანონი პოლიტიკური გაერთიანების შესახებ. ეს თქვის დღეს ეს არის სამართლებრივი და ზოგადად ლოგიკური აბსურდია, რაც ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად ყველა შეზღუდვა, რომელიც პოლიტიკურ ფანტაზიაზე ეცელდება, ეცელდება მათ ზანუ მარტივად რო გითხრათ, მაგალითად უცხოეთთან მიღებულ დაფინანსება ნებისმიერი გრანტი, როგორც ეს არ შეიძლება პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს, ასევე არ შეიძლება ჰქონდეს თუმცა საერთო არასამთავრობო ორგანიზაციებს. მათ ასევე არ ექნებათ დაკვირვების უფლება და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ახალი რეალობა, ყველაზე აქტიულ ფენას და ყველაზე აქტიურ მოქალაქეს, სამოქალაქო საზოგადოების მკვლელობას საქართველოში. და მინდა ვითხრათ, რომ ის ინტერპრეტაციები, რაც იქნა ნათქვამი, როგორც იქნა ეს გაკეთებული, ნიშნავს, რომ მაგალითად პოლიტიკური პარტია თუ ამბობს, ავიც სიტყვაზე, რომ მინდა ბავშვთა სიღარიბის დაძლევა. აი, წარმოიდგინეთ, ხო, შეიძლება იყოს ეს პოლიტიკური პარტიის ეს. არასამთავრობო ორგანიზაცია იგივეს თუ ამბობს, ამ მიდგომით, რაც დღეს არის, შეიძლება თქვას, რომ შენ ხარ პოლიტიკური პარტია, თუ იმეორებ იმას, რაც რომელიღაც ყოველდღიური პოლიტიკური პარტია. ანუ ეს არის ისეთი ტიპის აბსურდი, ისეთი ტიპის სამართლებრივი ლოგიკური აბსურდი, რომ ყოველ კიდე ერთი დიდი ავტოკრატიებსაც შეშურდება. კი, შეშურდება თამბო. ამიტომ დღეს ამ მხრივ მათ კიდე ახალი სიმაღლე დაიპყრეს, თუ კიდე ახალი ფსკერი გაარღვეს. ეს არის ძალიან ძიმი ამბავი საბოლოო ჯამში ამ ქვეყნის დემოკრატიის და მომავალი განვითარებისთვის და ამაზე კიდე გვექნება ჩვენ ამ დღეებში საუბარი, იმიტომ რომ ეს ამბავი ახლა დღეს დაიწყო, ასე ვთქვა, ეს არის ახალი შტურმია, ახალი შეტევა არის კამპანიერი გაეროშია. ხო, და შესაბამისად ამაზე ცალკე გვექნება მე დისკუსია. ხა შეიძლება ქართულ ამერიკულ ურთიერთობებს მე მგონი ამას დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი და კატასტროფული მნიშვნელობა მე. ჩვენ სამწუხაროდ და ერთი მინდა გითხოთ, ვიდა დაიწყოთ და გისმენთ რა თქმა უნდა. მე შეთაბეჭდილება მრჩება, რომ ქართული ეცნობა საგანგებო დაკეთებს ამას, რომ ბოლოს ამერიკამ ჩაგვეხსნას და ზურგი გვაქციოს და მათი პირდაპირ გაცხადებული მიზანი ჰამასის, ჰეზბოლას და რუსეთის გვერდით დგომა გააფორმონ და მიიღონ და მე გითხრა, რომ დიახ, ხა ეს მოცემულობა გვაქვს. მე ვიცი, ისაც ხედავ. ო ხედავ იმას, რომ საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში ყველა ინტერესი, რაც რუსეთს ჰქონდა საქართველოსთან მიმართებაში, დააკმაყოფილა. და ეს არის ჩემთვის, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების მცოდნესთვის თუ ლექტორისთვის თუ ასე შემდეგ, წლები მაგ ამსურში გატარებული, ეს არის ჩემთვის პროფესორებს შორის ტრაგედია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რუსეთ საქართველოსთან მიმართებაში აქვს რამდენიმე ღია დეკლარირებული გამოხატული მიზანი. ხო, მაგალითად ერთ-ერთი ესეთი მიზანი არის, რომ საქართველოს ჰქონდეს ცუდი ურთიერთობები დასავლელ პარტნიორებთან და ასეთი ფსკერი ჩვენს ურთიერთობებში არ ყოფილა არასოდეს. ასეთი ფსკერი არ ყოფილა მაშინაც კი, როცა ახლა დამოუკიდებლობა აღდგენილ საქართველოს ჰქონდა ძიმე ურთიერთობები ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაღაც პრეზიდენტს აკრიტიკებდნენ, გვახსოვს ეს მაშინდელი დისკუსიები, ხო, მაგრამ ის იყო სხვა მოცემულობა, მაგრამ მაშინ ამერიკაში არავინ არ ლაპარაკობდა საქართველოს ხელისუფლების დასანქცირებას, არავინ არ ლაპარაკობდა, რომ საქართველო შეგნებულად გახდა პრორუსული, საქართველოს ხელისუფლების და გაწყვეტების მიღებების მიმართ რუსეთის ინტერესების დაცვაში მხილება არ ხდებოდა. ანუ ეს სხვა ტიპის ფსკერია კიდე. რუსეთის რიტორიკა, ამერიკის წრების რიტორიკაზე ზოგჯერ უარესიცაა. ხო, ხო, რუსეთს აქვს ამოცანა, რომ საქართველო შეაჩეროს ევროინტეგრაცია. წინააღმდეგი საქართველოს ქვეყნის, საქართველოს მოსახლეობის და საქართველოს ინტერესების, ხო? და ეს მიზანიც არის დღეს შესრულებული, რომ დღეს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი არის შეჩერებული, ეს არის დეკლარირებული, ეს არის ამას აღარ ჭირდება ინტერპრეტაცია, ნათქვამი აქვს პირდაპირ ევროკავშირს, რომ ქვეყანა, რომელიც ასეთ კანონებს იღებს, ასეთ ნაბიჯებს დგას, რომელიც ასეთ ტიპის რიტორიკით არის დაკავებული, ეს ევროინტეგრაციის გზაზე ვერ იქნება. რუსეთის ინტერესი საქართველოსთან მიმართებაში არის, რომ აქ იყოს რუსული ტიპის კანონები, რუსული ტიპის მართლობა, რუსული ტიპის
რეჟიმი, რუსული ტიპის მოწყობა, ხო? ყველაფერი კეთდება მაგისთვის. კანონი აგენტების შესახებ, ეს დღეს რაც მოხდა, უარესი ამეთქი ამის თქმა მინდა. ხო? რუსული კანონის კანონი მიღებული აქვს და პროპაგანდას ამან ყველაფერი ყველა ეს კანონი არის პირდაპირ გადმოტანა რუსული სივრცის. ანუ რუსული სამართლებრივი და სხვადასხვა სივრცის, ხო? უბრალოდ ეს ინტერესი არის, რომ მათ შორის უკრაინის ომის კონტექსტში, რომ როგორღაც გაიმართლოს თავი და თქვას, რომ მე კი ერთად არ შევიჭერი, არამედ თქვენი ბრალია, დასავლეთის ბრალია, საქართველოს ბრალია, უკრაინის ბრალია ეს ომები. და კონკრეტულად ჩვენთან მიმართებაში 2008 წლის ომი იყო საქართველოს ბრალი. და საქართველოს გადაწყვეტილებით მიღები პირები ხელისუფლება პირდაპირ ამბობს, აბრალებს საქართველოს ამას. მესმის, რომ ლიტერატურულად ისინი ამას აბრალებენ სააკაცო წინა მთავრობას, მაგრამ და ნებისმიერი მთავრობის ქმედება არის მიკუთვნება სახელმწიფოზე. და ეს არის, აი მართლა მუსიკასავით ესმის რუსეთს, იმიტომ რომ ამას ის მე იყენებს და გამოიყენებს. რუსეთის ინტერესი არის მოდიში, რომ აი რუსეთის ინტერესი არის, რომ ჩვენ მოვხვდეთ მის ორბიტაზე, დავბრუნდეთ ბოლომდე მის ორბიტაზე. ოღონდ არა ისე, რომ ტერიტორიული მთლიანობა აღვადგინოთ, გავძლიერდეთ და რაღაც დასავლური ვექტორი ხომ ზარამეთ მისი წესებით, ანუ მოჩვენებითად და ჩვენ ნახეთ, რომ ეს ბუდიშის კამპანიაც, როგორც ბოლო დღეებში ქონდა საუბარი და ძალიან ძიმედ მოსასმენი არის, ხო? მაგრამ ამის გარდა, ნახეთ ამაზე გამოხმაურებები. ჩვენ ნახეთ გამოხმაურება დღეს ზატულინეს, რომელმაც თქვა, რომ არნაი ტერიტორიულობა არ აღდგება და ესე რაღაც წინა საარჩევნო ამბები და აი ეს. ჩვენ ნახეთ კოკოვითის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ მოდი ვიფიქროთო ერთობლივ სახელმწიფოზე რუსეთ ბელარუსთან ერთად, რაც ნიშნავს, რომ თან უნდა აღიაროთ თურმე სამხედრო სერვისი და თან მე კიდე რუსულ ბანაკში უნდა შეხვიდე. და ამ ყველაფრის მოკლე სახელი არის ქვეყნის დესუვერენიზაცია, რომელიც ასევე არ არის ახალი ტერმინი რუსეთში. დიდი ხანია ამას იყენებენ მეზობლებთან მიმართებაში. დესუვერენიზაციას ბევრი ფორმა აქვს, შეიძლება იყოს ომი, შეიძლება იყოს ასე ჩათრევით, ანუ დესუვერენიზებული არიან რუსეთის პარტნიორები, ბელარუსი დესუვერენიზებული არის. მოკლედ დამოუკიდებლობის დაკარგვა ქვია, ამას შეიძლება ნიშნები შენარჩუნებული ქონდეს თვითონ დამოუკიდებლობა. ამ ყველაფრის ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ამ ჭაობში და აი ამ მდგომარეობაში როცა აღმოჩნდები, მე არჩევანი აღარ გაქვს. მე აღარ გაქვს არჩევანი დასავლეთს და რუსეთს, ევროკავშირს და რუსეთს. მე არჩევანი გაქვს ცუდ და ძალიან ცუდ შორის. უარეს და მაგრამ არჩევანი გექნება იმას შორის, რომ აფხაზეთი აღიაროს 15-მა სახელმწიფომ, თუ 35-მა სახელმწიფომ. შენ ბოლომდე რუსული მთავრობა ყავდეს თუ არ იყოს ყველა მინისტრი რუსი? შენთან მარტო რუსული კანონები იყოს ფლიანად თუ რაღაცა შეინარჩუნო? აფხაზების მაგალითი ვნახოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შორსწასვლა არ ჭირდება. აქვე არის, ხო? სრული კონტროლია, სრული დომინაციაა, ხო, აფხაზეთსა რუსეთის, მაგრამ ახლა არჩევანი რა აქვთ? ან დაფინანსებას აღარ მიიღებენ და უფრო ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, ან უნდა დარწმუნდეს რუსებს ნება, რომ აპარტამენტები აღჩენონ და კიდე მეტი რუსი ჩასახლდეს. ანუ ნახეთ, უკვე დილემები არის სხვა და ჩვენ შევდივართ, შესული ვართ იმ ძალიან ძიმე ჩიხში, საიდანაც მე უკან გამოსასვლელი გზა არის ძნელად საპოვნელი და ბოლოს ამ ჩიხში რო აღმოჩნდით, 70 წელი გავატარეთ. იმის წინ რო აღმოჩნდით ამ ჩიხში, გავატარეთ 100 წელი, 118 წელი, 117 წელი. ანუ ამ შეცდომებს თუ გავიმეორებთ, მე აღარ გვექნება ის არჩევანი, რომელიც დღეს გვაქვს. ამიტომ ჩემი აზრით, ეს არის ყოველას მიერ ძალიან ნათხლად გასაანალიზებელი. ეს არ არის მარტო რიტორიკა, აქ არის საუბარი ქმედებებზე, აქ არის საუბარი იმ რეალობაზე, რომელშიც ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ აღმოჩნდით. და სანქციები, მათ შორის ამერიკელი პარტნიორების მხრიდან, ევროპელების მხრიდან, არის პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობის გაფრთხილება და მათთვის ეს გზავნილი, რომ გვეუბნებიან, რომ ხალხო გაიგეთო, ჩვენ თქვენი მეგობრები ვართ, ოღონდ თქვენ თუ ისე მიდიხართ ამ გზაზე ხართ, რომელიც არის დამღუპველი თქვენი ინტერესებისთვის და ჩვენი ინტერესების საწინააღმდეგო, მაშინ ხო ჩვენ ასეთი ტიპის ადამიანის გაწყვეტებს შეგვიძლია თავრობას ვასანქცირებთ, იმიტომ რომ ეს არის მათი წესი. ანუ ეს გზავნილი ჩვენზეა და არა ივანიშვილზე და არა იმ ადამიანებზე. იმათთან დაკავშირებით მე მგონია, რომ ვაშინგტონს ბოლომდე მიღებულია გადაწყვეტილება, იქ ამერიკა არაფერი აღარ შეიცვლება, არანაირი ვიზიტი და შეხვედრა და რაღაც ამას აღარ შეცვლის, მოცემულობა არის. განაცხადების შეხვედრების შესახებ ჯერჯერობით საერთოდ არ ვრცელდება ინფორმაცია და კარგად ვიცით გაეროს ფორმატი, კადაფსაც აძლევდა საშუალებას და არა ერთ დიქტატორს რომ გამოსულიყო და თავისი აზრები ეთქვა და ეს გამოსვლაც ახლა რაღაცნაირად მოჭიმულები ვართ ყველანი, რამე კიდე უარესი არ გააკეთოს კომახინძემ იქ და რამე უფრო ცუდი არ მოხდება უფრო მეტად არ დააფუჭოს. ესეთი ვიზიტები ყოველ წელიწად სექტემბერში გაეროში იკრიბებიან სოფლის ლიდერები, ეს ან პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, საერთაშორისო საქმეთა მინისტრები, რომლებიც მიმართავენ გენერალურ ასამბლეას. ისე რომ იცოდეთ, ჩვენ მაყურებელმა რომ იცოდეს,
ასეთი ვიზიტების დროს ყოველთვის უპრიანია, რომ სახელმწიფოს მეთაური ყავდეს გაშვებული, პრეზიდენტი. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ იქ გამოსვლის დროს შენ გინდა, რომ მოგისმინონ სხვა სახელმწიფოს ლიდერებმა. და პრეზიდენტები და სახელმწიფოს მეთაურები გამოდიან ხოლმე პირველი ორი დღის განმავლობაში. შესაბამისად, მაშინ როცა უკვე პრემიერ-მინისტრები იწყებენ გამოსვლას, იქ დარბაზი ძალიან ცარიელია და ეს უბრალოდ მე ვიდეო ვრცელდება და ასე ვთქვათ, ანუ ნაკლები აუდიტორია. მე მახსოვს ჩვენ როცა თავის დროზე ამაზე ვმუშაობდით, ხომ ჩემ საკურაციო სფეროში იყო გაერო. მაშინ ჩვენ ძალიან ვცდილობდით, რომ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა ყოველთვის ყოფილიყო ხოლმე, აი საფრანგეთის ან ესეთი ტიპის პრეზიდენტებთან ერთად ახლოს რა, ამაზე სერიოზული მოლაპარაკებები მიდიოდა იქ ადგილზე მათ შორის სეკრეტარიატთან, იმიტომ რომ შენ ინტერესია რომ შენ პრეზიდენტს უსმინოს საფრანგეთის პრეზიდენტს, ამ კიდე როდის გაქვს ამის შანსი, ხო? იმ ადამიანებმა რომ გავლენას ახდენს საფრანგეთის პოლიტიკაზე. შენ ხო ხუთშაბათან ოთხშაბათს გამოხვალდა რაღაცას იყვი და იქ ამას აზრი არ აქვს. ამიტომ კიდე ერთხელ ამაზე უნდა ვიცოდეთ რაზე გვაქვს საუბარი, საუბარი გვაქვს ჩვეულებრივ ვიზიტზე, რომ ფაქტობრივად ორმხრივი შეხვედრები იშვიათია ისედაც, მე მგულის ხომ ამერიკის შეერთებულ შტატების წარმომადგენელი და ისე ორმხრივი შეხვედრები ყოველთვის კეთდება, რა თქმა უნდა, გაეროში 199 ქვეყანასთან გაკურთხეთ, იქ ორმხრივი შეხვედრა თუ არ გააკეთე, მე მახსოვს ხოლმე, რომ ორმხრივი შეხვედრა დღეში 9 შეხვედრა მქონდა ხოლმე სხვადასხვა დონეზე, იმიტომ რომ იყენებ ყველაფრისთვის, ხო? ეს შეხვედრები რო არ იყოს, მე ძალიან გამიკვირდება, მაგრამ საუბარია ამერიკასთან მაღალი დონის შეხვედრებზე, ეს იშვიათი ამბავია. ჩვენ გვქონდა რამდენჯერ, მაგალითად მე მახსოვს ჰილარი კლინტონთან შეხვედრა იყო, აი ეგეთი, როცა ნიუ-იორკში ვიზიტის დროს მოხდა შეხვედრა, მაგრამ მე ამ შემთხვევაში არ მგონია, რომ ამ ესეთი იგეგმება, მით უმეტეს იმ დრამატულად გაუარესებული ურთიერთობების ფონზე, რომელიც ჩვენ და ამერიკაში არის. აი იმ თუნდაც გზავნილების გადასაცემად ამერიკული მხარე არ ეცდება, რომ გამოიყენოს ახლა ეს შესაძლებლობა და კიდევ ერთხელ შეხვდეს იმ პრემიერ კობახიძეს, რომელთან შეხვედრის შემდეგ ჯიმ ობრაიანმა თქვარო შოქში, მაგრამ აი იმიტომ რომ შეიძლება ეცადოს, რომ მეგონი გზავნილი ნათელია. ამ გზავნილის მიღმა ინტერპრეტაცია აღარ არის, ანუ ადგილი ინტერპრეტაცია აღარ არის, ხო? გზავნილი არის ნათელი. ამერიკის შეერთებული შტატები გვეუბნება, მათ შორის აი ამ სანქციებზე, ივანიშვილის სანქციებზე ინფორმაციის გაჟონვით, ხო? შეგნებულად გააკეთეს 4 სხვადასხვა წყაროს მხრიდან, იმიტომ რომ ასეთი ფორმა ამიღებული, ხო? წინასწაროს ინფორმაცია გამოვიდეს. მეგონა ნათელია გზავნილი, რომ საქართველოში ისინი ხარ უძლებენ დემოკრატიას და არა ავტორიტარიზმს. ბულებით საგანგებოდ ხაზგასმული იყო ეს, რომ არ არის აქ არც სახელმწიფო დეპარტამენტი, არც სახაზინო დეპარტამენტი, პრეზიდენტის ბრძანებულება საგანგებოდ მითითებული და ძალიან დაწულებით გაშიფრული რას ნიშნავს. ასევე ახლა მეგობარი ახლის განხილვაც იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპარლამენტის წესია იქნება. ანუ საქართველოს ხალხის და მოქალაქეების მიმართ ჩვენი ამერიკელი და ევროპელი მეგობრების და პარტნიორების დამოკიდებულება არ შეცვლილა. მაგრამ ისინი ხედავენ რა ტრაექტორიაზე მიდის ქვეყანა, იმიტომ რომ ქვეყანას ყოველთვის წარმოადგენს მთავრობა. შესაბამისად ამასთან აქვს ადეკვატური რეაქცია და მე მგონია რომ ჩვენი ყველა ამოცანა არის რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანმა გაიგოს რა ფუნდამენტური პრობლემის და რა ძალიან მნიშვნელოვანი გზაგასაყარის წინაშე ვართ ჩვენ ყველა. ეხ იანკოვიჩი გამახსენდა მაინც, იმიტომ რომ დაახლოებით 10 წლის წინ იყო 2003 წელს ვილნიუსის სამიტი, სადაც მას თხოვდნენ რომ ხელი მოეწერა ევროკავშირზე და თავიდან თითქოს მარტო ნატოს ითხოვდა რუსეთი, მე უეცრად ევროკავშირიც მისთვის წითელი ხაზი აღმოჩნდა და იანკოვიჩი იყო ამის გამოხატულება და მაშინ ვფიქრობდი როგორც ერთი ჟურნალისტი იქ მოყოფი რომ რა კარგია რომ საქართველოს ასეთ მდგომარეობაში არ არის. მაშინდელი ოცნება და დღევანდელი ივანიშვილი ეს კატასტროფული ნახტომია წარსულისკენ და სიგნალისკენ. მივედით იმ ეტაპზე, სადაც ახლოსაც კი არ ყოფილა იანკოვიჩი. ახლოს იწყებდა. მას შეიძლება მიეყვანა აქამდე როდესღაც და არც მანამდე თავის მართლობისას აქ არ ყოფილა. ჩვენ ეგ რუბიკონები ბევრი გადავლახეთ. უკვე კიდე მე ამიტომ ამბობ, რომ ჩემთვის როგორც ამ თემაში ასეთვის გარკვეული ადამიანისთვის ჩვენი საგარეო პოლიტიკა, ჩვენი ურთიერთობები ჩვენს მეგობრებთან, ამერიკასთან, ევროკავშირთან, ზოგადად ჩვენი დემოკრატიული ტრაექტორია ქვეყნაში ვიდრე რა ხდება, ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელი. როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის, მათ შორის, იმიტომ რომ მე ვხედავ, როგორი ტიპის ქვეყანაში მოუწევს ცხოვრება ჩვენ შვილებს, ასევე იმ ადამიანების შვილებს, თუ ზამთრად აწყვეტილებებს იღებენ, ხო? მე მესმის, რომ მათ ახლა ეკომფორტულებათ, იმიტომ რომ არავინ არ ეხებათ, მაგრამ არ არსებობს რუსულ გარემოში და ბუნაკში ცხოვრება იყოს სასიამოვნო, რაც არ უნდა ამ წუთში კონდეს სითბო და კომფორტი, იმიტომ რომ იმ გარემოში სხვა განაცხადებები მიიღება, სხვა დილემები გაქვს. ანუ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო რა. ჩვენთან იყო სამოქალაქო ომი საქართველოსში, ხო? დიახ, 90-იანების დასაწყისში. ანუ იარაღიანმა ხალხმა შეცვალა ხელისუფლება. მე ვიღაცები რომ ამბობენ, აი მე რატო იყო აი ეს დაყაჩაღებები, იარაღი ცირბილი და რაღაცაო. რატო იყო? იცით, რომ იარაღიანი ხალხი მოვიდა ხელისუფლებაში და იარაღიანი ადამიანი რომ მოდის ხელისუფლებაში, ის მე იწખებს იარაღის გამოყენება. ანუ მარტივი მისახვედრია ცოტათი ადრე. და ასევე შევხედოთ ამას.
რუსულ ორბიტაში რო ხდები, მერე რუსული გარემო გექნება, რუსული კანონები გექნება, რუსული ცხოვრების წესი გექნება. ახლა რომ მიუჩვეველი ახალგაზრდობა კორუფციას და უნივერსიტეტებში ჩაბარებას ქთამის გარეშე, ხო? იმ გარემოში თუ აღმოჩნდება, ეს თავისით ბრუნდება. ამიტომ მე აღარ უნდა გაგიკვირდეს, რომ არ უნდა თქვა რომ აი ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ აი როგორც იარაღით მოსული ხელისუფლება იარაღით აგრძელებს, მე რაღაცა პერიოდის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ძალადობს, ძალადობა შობს, ხო, ძალადობა. ისე რუსული გარემო შობს რუსულ ქმედებს და რუსულ წესებს. და ეს არის გარდაუვალი. ანუ თუ გვინდა ვიცოდეთ რა გვექნება, შეგვიძლია შევხედოთ რუსეთში რა ხდება. და კიდევ ერთი მოკლედ თუ შეიძლება რომ ამაზე ვისაუბროთ, აი სანქციების თემა რატო არის ასეთი მძიმე. თუ კი შეერთებული შტატები ასანქციებს შენს მაღალშინოსნებს, ასანქციებს ივანიშვილს, თუ კი ევროკავშირი ლაპარაკობს სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ აქ არც ევროპული პერსპექტივა აღარ იქნება ამ ტიპის მართლობის ხელში და არც შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გამოსწორება. ანუ ეს არის ერთგვარი განაჩენივით, თუ კი ოცნება რჩება ხელისუფლებას. აი რატო შეფერხდა ეს ყველაფერი? პასუხია ეს უკვე. ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის რა არის საჭირო? რაზე დგას ჩვენი ქვეყნის განვითარება? საქართველოს რაიმე დიდი საექსპორტო პოტენციალი აქვს, თავში ოქრო, ნავთობი, რამე რითაც შეიძლება გამოდი, არა ხო? ჩვენ ვართ დამოკიდებული რაზე? პირველი, ტურიზმზე, ხო? და ტურიზმი საქართველოში როცა მოდის როგორც ევროპულ დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ კომპლიტად ოკუპირებული ტერიტორიები გვაქვს, ეს წონის. მაგრამ შენ თუ სანქცირებული ქვეყანა, აბა ერთი იფიქრეთ, რამდენ სანქცირებულ ქვეყანას აქვს მზარდი ტურიზმი? ეს გინდა ირანი იყოს, გინდა ავღანეთი იყოს, გინდა რომელიმე, თქო, მაგრიგებში ეწერებით, ხო? როცა მთავრობის სანქცირება ხდება, მაგრიგებში ეწერებით. მეორე, ეს არის ინვესტიციები, ხო, რაც ავითარებს ქვეყანას. როგორ წარმოუდგენია ვინმე სანქცირებული მთავრობის პირობებში, გინდა ევროკავშირის ქვეყნების, გინდა ამერიკის შეერთებული შტატების ინვესტიციების და ვიღაცამ შეიძლება ჩადოს ფული, მაგრამ ჩვენ თუ სწრაფი განვითარებაა, წინსვლა გვინდა და გამდიდრება გვინდა, ეგ როგორ ხდება? ეს ორი ერთად ხო შეუსატყვისი არის, ხო? როგორ რომელიღაც ამერიკელი ინვესტორი შემოვა და სანქციებულ მთავრობასთან, რომელსაც აქვს ანგარიშები დაყარაღებული და ფინანსურ აქტივებს აკეთებს, იმასთან დადებს ურთიერთობას და აქაურ ბანკებთან შეიქმნის რაღაცა პოტენციური პრობლემა. ხათ გიჟები არიან, გადმორიცხვები. არ გვესმის რომ თუ ამერიკა ასანქცირებს საქართველოს, ევროკავშირი თუ ასანქცირებს, თუ ვიზო რეჟიმი არ გვაქვს და ასე შემდეგ, რომ ეს ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც დღეს იქ ცხოვრობენ, მუშაობენ, მიგრანტები არიან, მოწყდნენ აქაურობას, ფულს გზავნიან, მაგას ვეღარ შეძლებენ? ანუ ეს რთული გასაგები ხო არ არის, ხო? და ბოლოს, ეს არის ახლა მინუსებზე ვილაპარაკე, ხო? და ევროკავშირი და ამერიკა გთავაზობს, მათ შორის მეგობარაკში და კანდიდატის სტატუსის მიღების მერე წევრობითაც გთავაზობს. გთავაზობს უზარმაზარ ფინანსურ და უსაფრთხოების ბენეფიტებს, ხო? აი მარტივა სულ მომყავს ხოლმე მაგალითი კახეთზე. ევროკავშირის აგრარული პოლიტიკის ნაწილი როცა ხარ, გლეხი, ფერმერი 1 ჰექტარზე იღებს დაახლოებით 800 ევროს სუბსიდიას ევროკავშირისგან და იმ 1 ჰექტარზე მოყვანილ ღვინოში დაახლოებით ლიტრზე 15 ევრო ცენტს. და ეხლა ერთი წამი დაფიქრით, ეგეთ რაღაცაში რომ მოხდეს ჩვენი სოფლის მეურნეობა და კახეთი და ჩვენი მეღვინეობა, ხო? რამხელა, რა სიტყვა ბუსტი როგორ არის? რამხელა მიწოლა იქნება, რამხელა გაქანება, რამხელა ხარდაჭერა, რამხელაზე დაექნება, ხო? და ამაზე გვეუბნებიან უარს. ოღონდ ამაზე უარს ეხლა ვამბობ, ეხლა მაინც არ გვაქვს და რა მნიშვნელობა აქვს ეხლა გვაქვს თუ არა? 6 წელიწადში რო ქონდეს ცუდია? ანუ ესვიდან და ბოლოს და ბოლო წინადება, უსაფრთხოება და დამოუკიდებლობა. არავის არ ეგონოს, რომ ჩვენ აქამდე ჩვენი ტერიტორიების არაღიარება შევინარჩუნეთ, რომ მარტო ჩვენით მოახერხეთ ეს. ეს მოახერხეთ იმის გამო, რომ საერთაშორისო სამართალი ჩვენ მხარეს იყო და თუ ამბობთ, რომ ჩვენ დავიწყეთ, აღარ არის ჩვენ მხარეს, ესე იგი, და მოახერხეთ იმის გამო, რომ ამერიკა და ევროპა ნათლად ცდილობდნენ, რომ შეეჩერებიათ აღიარებები ისეთ ქვეყნებში, რომელიც უნალოდ მოსახლეობის გაგონილი შეიძლება არ ქონდეს, სადაც შეიძლება ვერც დარეკო და ვერც ჩახვიდე. ანუ რო ურეკავდა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი სახელმწიფო მდივანი, სახელმწიფო მდივნის მოდელი უნებოდა, რომ არ გაბედო აღიარება იმ ქვეყნის პრეზიდენტი, რომელსაც ზოგი შეიძლება საათს შეპირდა მოსკოვიდან და ზოგი 5000 დოლარს და 50000 დოლარს და აეროპორტის ფლიგელის აშენება. აი ასეთი დონის ყიდვა მიდიოდა, ხო? ესენი გააჩერეს. და ეს ქვეყნები თუ გასანქცირებენ, ამას მე ვინაჩერებს? მარტო რუსეთის კეთილნებაზე ვარ დამოკიდებული, რომ ძია პუტინს ვეხვეწოთ, რომ იქნება არ იყოს აღიარება? და გეუბნებით რა მოხდება? იქნება 10 აღიარება და მოყვიდის იმას, აი 5 აღარ იქნება მეტიო. და იქიდან მე ვეღარ გამოვალთ უკან. და აი ეს გზა გასაყვარი გქონდა, ეს ყველა უნდა გავიგოთ, თორე მართლა გეუბნებით, მე ძალიან გვიანი იქნება იდაყვზე კმენა. უნდა. მადლობა.
დიდი მადლობა და ამიტომ ცვლილებების დროა ნამდვილად და ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მადლობა სერგი კაპანაძეს და ახლა შემოგვიერთებიან ნიკა ობოლაძე და ბორის ჩელეყურუა და გავგრძელებთ საუბრებს ამ თემაზე. მანამდე კი მოუსმენთ ირაკლი ყობახიძეს, რომელიც არის ნიუ-იორკში ახლა ჩასული და გაეროში გამოვა პრემიერი. რას ფიქრობს ის ამერიკულ სანქციებზე? მისი განმარტება კიდევ ერთხელ. ამისიც გამოვიყენებთ ორმხრივი შეხვედრებისთვის, მინდა რომ მაქსიმალურად ვესაუბროთ ჩვენ პარტნიორებს იმ თემთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, რომელიც უკავშირდება პოლიტიკურ საკითხებს ჩვენი ქვეყნის გარშემო. ეს ფორუმი იქნება მაქსიმალურად ამ ყველაფრისთვის გამოყენებული. გრძელდება შანდაში ბატონ ვიძინამანიშვილის წინააღმდეგ. თქვენ იცით, რომ ის ისედაც არის დე-ფაქტო სანქციების ქვეშ, მას აქვს გაყენული ევროპაში 2 მილიარდი დოლარი, თუმცა ახლა გრძელდება შანდაში უკვე სხვა ფორმით. ისმენთ მუქარას ფორმალური სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ვერც ასე და ვერც ისე ეს ადამიანები ვერ მიაღწევენ მიზანს. ეს არის პრემიერი, რომელიც ახლა იმყოფება ნიუ-იორკში და როგორც უკვე მოვისმენთ, მას გამოსვლა ექნება ხვალან ზეგ, ამას ალბათ დაზუსტებით გავიგეთ, უფრო ზეგ და სერგი კაპანაძე ახლა ხაზგასმით ამბობდა იმას, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, როდის გამოდიხარ, ვისთან ერთად გამოდიხარ, ვინ გისმენს და ვინ არის შენი აუდიტორია, იმიტომ რომ გაერო სწორედ ამისთვის ჭირდება ნებისმიერ სახელმწიფოს მეთაურს, რომ თავისი სათქმელი მიიტანოს გაერო სწორ სახელმწიფოებამდე. შემოგვიერთდნენ ნიკა ობოლაძე და ბორის ჩელეყურუა, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრემიერის კომენტარის შეფასებით უნდა დავიწყოთ მაინც, იმიტომ რომ კაცი, რომელიც ახლა ჩასულია საქართველოს სახელით გაეროში, ისევ ლაპარაკობს ბიძინა ივანიშვილზე, მის გადარჩენაზე და დარდობს იმაზე, რომ არის სანქცირებული. ამ თემებზე უნდა ლაპარაკობდეს ახლა იმ ქვეყნის პრემიერი, რომელსაც ყავს 600,000 ლამის სოციალურად დაუცველი და დარდობდეს ივანიშვილის მილიარდებზე. მოგესალმებით, თუ ჩემთან არის კითხვა დავიწყებ. მოგესალმებით მაყურებელს. იცით, ივანიშვილის ხასიათი და მისი პრემიერების, ანუ ის ვისაც სვამს პრემიერად, საერთოდ ყველას ხასიათი არის ესეთი, რომ მათ შეგვაჩვიეს, რომ ისინი არ საუბრობენ როგორც პოლიტიკოსები, იმიტომ რომ არ არიან როგორც პოლიტიკოსები, ისინი არ საუბრობენ როგორც ხაცა ხალხზე მსრომელები თავისთავად, იმიტომ რომ არ არიან ეგეთები, მაგრამ საბოლოო ჯამში მთელი პოლიტიკა აქციეს ამბად მათ შესახებ. არა ამბად ხალხის შესახებ, არამედ ამბად მათ შესახებ. ივანიშვილი, როდესაც საუბრობს ეხლა, თვითონ როდესაც საუბრობს, არა აქვს არჩევნო დაპირებებში ის, რომ მოვიგებ და ხალხო თქვენ უკეთ იქნებით. არ იტყუება ამას. ანუ ამ თემაზე საერთოდ არ ლაპარაკობს, რომ ხალხი უკეთ იქნება. ხალხზე საერთოდ არ ლაპარაკობს, არაფერზე არ ლაპარაკობს. დაპირებებიც არ აქვს. არა, არა. მას აქვს ერთადერთი დაპირება. და ესე აკეთებს ამ არჩევნების ჩარჩოს, რომ ამ არჩევნებში თუ მოვიგებ, მე ვიქნები კარგად. აი ზუსტად ესე ამბობს, რომ თუ არჩევნებს მოვიგებ, პოლიტიკურ პარტიებს აკრძალავ. ყველას დაგიჭერთ და გაპარტიებ. თუ არჩევნებს მოვიგებ, არასამთავრობო სექტორიც აკრძალული იქნება. თუ არჩევნებს მოვიგებ, შემდეგ ამერიკას დაველაპარაკები და რამე დასანქცირებული თუ მაქვს განსანქცირებაზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მინდა რომ მოვიგო და ვივაჭრებ, მაგრამ საბოლოო ჯამში ქართული ოცნება, როდესაც საუბრობს, აბსოლუტურად 99% შემთხვევაში საუბრობს საკუთარ თავზე და ივანიშვილზე. ეს თვითონ ამბობენ, რომ ეს არჩევნები არის არა იმაზე, ხალხი როგორ იცხოვრებს ხვალო, თვითონ ესე ამბობენ, არამედ ჩვენ როგორ ვიცხოვრებთ. თორე ხალხი რო ცუდად იცხოვრებს, გასაგებია ხვალ და ზეგ, იმიტომ რომ ქვეყანა მიყავთ აბსოლუტური იზოლაციისკენ და ქვეყანა მიყავთ სიღატაკისკენ. ანუ აქამდე აპელირებდნენ მაინც ეგრეთ წოდებულ რუსულ ბაზრებს, რომ გესმოდეს, გადმორიცხვებით, მაგალითად ფულადი გადმორიცხვებით, რუსეთი არის მესამე ადგილზე და შეერთებული შტატებიდან ირცხება ყველაზე მეტი ფული, შემდეგ ირცხება იტალიიდან და რუსეთი არის მესამე ადგილზე და მხოლოდ 13% არის მთელი გადმორიცხვებიდან რუსეთიდან რა ფულიც ირცხება. რომ გესმოდეს, მაგალითად არანაირი საექსპორტო ბაზარი არ გახსნილა და 2021 წელს საქართველოსდან ექსპორტზე გავიდა მეტი პროდუქცია 7 თვეში, ვიდრე 2028 თვეში, ვიდრე 2024 წელს 8 თვეში. ანუ საბოლოო ჯამში რა ხდება? ხდება ის, რომ ამათ არ აინტერესებთ ხალხი, როდესაც საუბრობენ, რომ აი ვაჭრობა რუსეთთან უფრო გავაღრმავეთ, ნიშნავს უბრალოდ რეექსპორტი და სქემები გააღრმავეს და ანუ იქ საიდანაც თვითონ შოულობს კლანი ფულს, ის გააღრმავა, მაგრამ საბოლოო ჯამში ხალხისთვის არაფერი უკეთესობისგან არ იცვლება და თუ საქართველო დღეს ეკონომიკურად ოდნავ მაინც ფეხზე დგას, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ემიგრანტების ფულის დამსახურება, რომელიც არის წელიწადში 4.5 მილიარდი დოლარი,
რომელიც 10 წლის წინ იყო ამის მეოთხედი და იზრდება ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ მაგალითად შეერთებულ შტატებში ბოლო რამდენიმე წელიწადში 200,000-მდე ადამიანი წავიდა, და შეერთებულ შტატებში წავიდა უზარმაზარი რაოდენობის ადამიანები და იქიდან აგზავნიან ფულს და საქართველოს ეკონომიკა თუ რამეზეა დამოკიდებული, არის დასავლეთზე და შეერთებულ შტატებზე. და ამ დროს ივანიშვილი უბრალოდ გამოდის და პირდაპირ ამბობს თავის სათქმეს, ამბობს, რომ დავიღალე დემოკრატიის თამაშით, დავიღალე იმის თამაშით, რომ თურმე თქვენ ადამიანებად უნდა აღგიქვათ და მოდი და პირდაპირ გეუბნებით, მე ხა ამას ჩვენებს მოვიგებ და გაგაუქმებთ და დავასრულებ ყველაფერს. აი ესაა თითქოს, რა ვიცი, ძალით ცდილობს, რომ წააგოს არჩევნები და ამ ცდილობას დაუფასებს და წააგებს ის არჩევნებს. დიახ, 26 ოქტომბერი მართლაც თავისი დღე დარჩა და 33 დღეა იქამდე, ვიდრე ეს გადაწყვეტილება უნდა გავაფორმოთ. ბორის ჩელეყურვასთან მექნება ასეთი შეკითხვა. ჩვენ მაყურებელმა უკვე კარგად იცის თქვენი ისტორია, ჯარიმა, რომელიც გადაიზარდა რაღაც გაურკვეველ და მართლაც სადამსჯელო რეპრესიულ მექანიზმში. მოგვიყევით ამის შესახებ და რაჟდენ კუპრაშვილის დღევანდელი გადაწყვეტილებაც რეალურად არის გამოხატულება იმის, რომ თქვენი ფაქტიც და ისიც, რომ რეპრესიების ახალი ტალღა იწყება ამ 33 დღეში, რეჟიმი ცდილობს კუდი მოიქცეს ყველანაირად. მოგესალმებით. ამის ჯარიმის ისტორია ცოტა ისე კომპლექსურია, რამოდენიმე თვის წინ მე და კიდევ ათეულობით აქტივისტ დაგვიწერა ჯარიმა, იმის გამო რომ თვითონ ქუჩა გადავკეთეთ, იმ დროსაც არ იყო გადასაკეთი და სამომავლოში ამის არანაირ ავტომატიზაციის უნდა არ ქონია, თუმცა ვიცი ჩვენ ადმინისტრაციული სასამართლოს მუშაობს. საბოლოოდ თვეები გავიდა, გადაწყვეტილება არ ჩაგვაბარეს, ვერ ვიხდიდით ამ კონკრეტულ სახელს, რაც დაგვაკისრეს და მე უცებ გავიგე, რომ პაგალა გამადეს და ჯარიმა დამაკისრეს, პლუს კიდევ სახელი იმის გამო, რომ აღარ თავის დროზე და რო ითქვა, რა ვიცი, მგონია რომ თავის დროზე გადავიხდი ჩვეულებრივად იგივე საფრთხის წინაშე დანა ჩვენ მიხატოთ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს თქვენი ხმარისმის, კარგად, ვიდრე გავასწორებთ ხმას, მანამდე ნიკასთან მექნება შეკითხვა. აი კობახიძის გამოსვლას ზეულაპარაკობდით ახლა ჩვენ და იმაზე, რომ სანქციების გადაწყვეტილება მიიღო შეერთებულმა შტატებმა. რას ნიშნავს საქართველოსთვის ახლა ეს, უფრო სწორედ ქართული ოცნებისთვის, რომ იქ განაჩენი გამომტანეს ამ კაცს უკვე და ამ კაცთან ერთად ჩვენ მომავალი არ გვექნება? ნიშნავს თუ არა ეს ამას და დამატებითი მოტივაცია ხდება თუ არა, რომ ქართულმა ხალხმა მართლაც გააკეთოს არჩევანი, რაც მას ამ მდგომარეობიდან გამოიყვანს? იცით, სანქციები არის უზარმაზარი დარტყმა ხელისუფლებისთვის და ისინი ამის გამო ნერვიულობენ. რა თქმა უნდა, ეს არის უზარმაზარი დარტყმა და ისინი ინერვიულებენ და ეს ქართული ხალხის ხარდაჭერა არის. მაგრამ ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ სანქციები არ წყვეტს ყველაფერს. სანქციები არის უბრალოდ, როდესაც დასავლური სამყარო, დემოკრატიული სამყარო გეხმარება შენ. ჩვენ რა გჭირდება? ესე ირანიც არის და ირანის ხელისუფლება დასანქცირებული, ირანელ ხალხსაც უნდა, რომ კონდეს თავისუფლება, განსაკუთრებით რაღაცა ქალები იბრძოდნენ, განსაკუთრებით წინა წლებში გამოდიოდნენ, ეწირებოდნენ, იხოცებოდნენ, მაგრამ ირანი არ არის დღეს თავისუფალი, მიუხედავად იმისა, რომ სანქციები დაადეს ხელისუფლებას. ამიტომ რატო ვამბობ ამას? კი, ჩვენ გვაქვს ახლა მომენტუმი. არაზრუნ ესეთი თუმცა ჩვენ მდგომარეობა ირანისგან განსხვავდება და ჩვენ სტრატეგიული პარტნიორები ქვია და სხვა სიტუაციაში ვიყავით, ხო? აბსოლუტურად განსხვავებულ სიტუაციაში და ჯერ განსხვავდება და აქამდე არ უნდა მივიდეს საქმე. ივანიშვილს აქეთ მიყავს საქმე, რომ იყოს სრულიად ავტორიტარი. ამიტომ რას ვამბობ? ეხლა რა შანსიც გვაქვს ხელისუფლების სრულების? არასდროს 12 წლის მანძილზე ამ ხელა შანსი არ ყოფილა. მაგრამ ისეთ შეიძლება ითქვას, რომ თუ ამ შანსს ვერ გამოვიყენებთ, შეიძლება ესეთი შანსი არც არასდროს აღარ გქონდეს შემდეგი 10 წლების განმავლობაში. და ეს სანქციები არის უმნიშვნელოვანესი ბერკეტი ხელისუფლებაზე, რომ გავლენა გქონდეს, მაგრამ თავარი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ ჩვენ, ვინც საქართველოში ვართ, ხალხმა უნდა გამოვიდეთ, მასობრივად უნდა გამოვხატოთ ჩვენი აზრი არჩევნებზე და ეს შედეგები უნდა დავიცვათ. ეს არის მთავარი. ამის ისე დანარჩენი არის ყველაფერი დამხმარე. თუ ამას არ გავაკეთებთ საკმარისად ძლიერად და საკმარისად თამამები არ ვიქნებით, როგორც ხმების დაცვაში, ხმების მიცემაში, ხმების დაცვაში, კი, სანქციები ვერ გვიშველს. ამ შემთხვევაში სანქციები ეხმარება ქართულ საზოგადოებას, რომ დაიბრუნოს ქვეყანა. იმიტომ რომ ჩვენი გასაკეთებელი საქმე ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ეს რა თქმა უნდა ორჯერ ორი ოთხი. გავაგზავნოთ ბორისთან, ბოდიშს უხდი მასაც დამაყურებელსაც ტექნიკური ხარვეზის გამო. როგორ შეიძლება დასრულდეს ახლა ეს ისტორია? იმიტომ რომ სასამართლოში გასაჩირებთ, მაგრამ ამ სასამართლოში სამართალი როგორ უნდა იპოვო? არ ვიცი, როგორ წარმოგიდგენიათ?
Arsenalul Sharapheria, gamise chelobi, imtor azri ara aks amas kouneva chveni didi praktika, am qolapertan dakavshirebuli, ese ro ubrald minda ro sva aktivistemats itsoden, visas es konkretuli saxteleob dakisrebuli 500 lari san 5000 lari sodenobit ro ase moikcevian, ise rogos tamet momkhres am khardavcheris arasodes ar moikcevden, anu are itqian ro es konkretuli jarima gadasaxteleob da rodis ak da saxteli shesamamisad jarimas daurtaven da shemdeg sakmaud ukherkhundomareoba shaagdeba, notsa sheidloba რაღაცა ცხოვრების რაღაც მომენტში უბრალოდ ბარათებზე თანხა გაუჩერდეთ, მანამ სანამ არ გადაიხდიან ამ ჯარიმას. ასე რომ კიდევ ერთხელ ხვდებით, რომ ყველა ბერკეც იყენებენ ისის, რომ დისკომფორტი შეუქმნან მაქსიმალურად ადამიანებს, რომლებიც მათ არ ეთანხმება და იმას არ იზიარებს, რომელსაც იზიარებენ ისინი. და მე თვითონ ძალიან რთულია გაიზიარო ის აზრი, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას. დიახ, რა შეეხება დღევანდელ გადაწყვეტილებას, ახალი საეგზეკუციო ორგანო მოგვევლინა რაზდენ კუპრაშვილი, რომელიც თუ დაინტერესდებოდა ისე მაინც ფორმალურად ირაკლი ღარიბაშვილის საქმით და იმ ჩარტერული რეისით, მართლა ყველას დაგვაინტერესებდა, რომ აი მინიმალურად, აი კოსმეტიკურად, მაინც ზედაპირულად უფრო სწორად, რომ ცოდნა და ამ ამბის შესახებ, მაგრამ ჩვენს გავსი არაფერი არ მინახავს და სამაგეროდ აუქმებს ახლა არასამთავრობო სექტორს. რაჟდენ კუპრაშვილისგან დიდი ინკვიზიტორი არასოდეს არ გამოვა, იმიტომ რომ არის ადამიანი, რომელიც უბრალოდ არაფრისთვის მუშაობს, მუშაობს მხოლოდ იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის მოწინააღმდეგეებს შეუქმნას დისკომფორტი. ჩვენ რაღაც წელებს გვიგზავნის ხოლმე, უბრალოდ უკვე ყურადღებას აღარ ვაქცევთ, იმიტომ რომ არის ადამიანი, რომელიც იყეფება მას დამოუკიდებლობა არ აქვს არანაირი, გამომდინარე იქიდან, რომ შეკითხვის დასმაც კი არ შეუძლია, მაგალითად იმაზე, თუ რა ფული თიფნა ღარიბაშვილმა და როგორ გადაუხადა მამამისმა იმ ჩარტერული რეისის ფული, ანუ ამას ფიზიკურად ვერც იყვის, ვერც გააჟღერებს, იმიტომ კი არა, რომ ეს რაღაც არის ამ კონკრეტულ ფაქტის შესახებ. არა, უბრალოდ ესო თქვა, ასე მე შეიძლება ის თავის მოჩვენება და დემოკრატიულობანაც და დამოუკიდებლობანაც თამაში, რომელსაც ამის თქმით დააპირებს, შეიძლება ძალიან ცუდად მოუგონოს უკან და ერთდღესაც ბიზნესმენი შუმა გადაწყვეტოს, რომ ეს პატონი რაჟდენი ძალიან ბევრს ბედავს და იმ სამსახურიდან, რომელიც ასეთი წვალები და შრომით მიიღო, ბჭალებში რა თქმა უნდა, შეიძლება დააგდონ და უკვე სულ არაფრით დარჩეს. მან ძალიან კარგად იცის, თუ რამდენი რამ შეუძლია ქართულოსნებას, როცა მისი მოწინააღმდეგე ხარ და ნუ საბოლოოდ ავის რაჟდენიც გონდა, რომ იქეთ აქეთ იყურება და ხვდება. ეხლა მისთვის არანაირი სხვა ალტერნატივა არ არის, საოს როცა უკვე მონა გახდები ამ სისტემის, შემდეგ უკან ვერ არწახვალ და დარწმუნებული ვარ, რაღაც მომენტში ეხლა თუ არ დანოს ინანებს თავის გადაწყვეტილებას და იმ თუ რად გადააქცია ამ სისტემამ, როგორია რაღაც გადააქცია, თუმცა მე არ ვიცი რამდენად შეიძლება ქართული საზოგადოება იმას, რომ ამგვარი ადამიანები კიდევ საჯარო სამსახურში იყვნენ და კიდევ რაღაცა ლაპარაკის უფლება ჰქონდეთ და ვინმე მას უსმენდეს. ის პრაქტიკა ეხლა რასაც ამკვიდრებენ, რომ აღიარებენ საარჩევნო ამბიციების მქონე სუბიექტებად ადამიანს, რომელიც უბრალოდ ას გამოთქვამენ არჩევნებზე, კიდევ ერთხელ მიფიქრებს იმას, რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერ ადამიანს, რომლის ნათქვამი სიტყვა, რომლის ჩასუნთქვა წარმოეწონებათ, თავენ იურისდიქციას მასეც გაავრცელებენ და ეცდება, რომ ის ბერკეტები, რომლებიც აქვს, გამოიყენონ ამ ადამიანების წინააღმდეგ. თუმცა ხალხს მინდა, რომ კარგად ესმოს, ხა რაზდენ კუპრაშვილი თვეების განმავლობაში მთხოვს ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ რა ფული წავედი პრაღაში კონფერენციაზე. თვეების განმავლობაში პასუხობ, რომ მე ღარიბაშვილის მამამ გადამიხადა ფული და რა მტკიცებულებასაც წარმოადგენს ღარიბაშვილი, რომ მამამისმა ფული გადაუხადა, მეც შემიძლია, რომ ანალოგიური მტკიცებულება წარმოადგინო, რომ მამამ ისმა მეც ფული გადამიხადა, ასე რომ არაფრის გაკეთება მას ფიზიკურად არ შეუძლია. აქვს ფული, რა თქმა უნდა, არ უჭირს, თუმცა ჩემი აზრით ბევრად უფრო მასშტაბური რამე შეიძლება პრობლემა მაინც შექმნას ახლა ამ არასამთავრობო სექტორში. შეიძლება შექმნას უბრალოდ ეს თქვენი არგუმენტი, ამას ისმენენ და იღებენ და მე ვეღარ განაგრძობენ, ანუ ამას მოსხობ საჯარო არაერთხელ მიპასუხა, მათ შორის ეხლა თქვენი ერთ-ერთას უპასუხე და რა ვიცი, რამე თუნდა გავარკვიოთ კიდევ რომ შევხვდეთ და მტკიცებულებები მაგიდაზე დავალაგოთ, მეც მზადვა რომ ანალოგიური მტკიცებულება წარმოადგინო. უბრალოდ რაჟენ კუპრაშვილი აკეთებს თავის საქმეს, უბრალოდ ამბობს და ხო იცით ეჭვის გაჩენა, რომ მაგალითად ესენენ კორუფციონერ ესენ იღებენ რაღაცა შავ ფულს, მე შეიძლება თქვა, ანუ ხარ ჩვენ ცოტა ხით ადრე, რომ გლობალური ომის პარტია რაღაცა გრანტებს გვაძლევს და მაგით ჩვენ აქ ომის გაჩაღებას ვთვლობთ და საბოლოოდ რაჟენის მისია არის ეგ, უნდა იყეფოს და უნდა ირბინოს და ყველგან უნდა გააჩინოს ის წმენა, რომ თითქოს აქ ვიღაცა მართლა კორუფციას ებძვის და რა ვიცი თავიანთავის ხوارდაშიან, ხა ირაკლი ღარიბაშვილი რატო არ ზის ციხეში, თუ მართლა კორუფციას ებძვია, რატო არ ხედან ქართული ოცნების წევრების ციხეში, თუ მართლა რაჟდენი კორუფციას ებძვის. როგორ შეიძლება, რომ არ გასცეს ანტიკორუფციულმა ბიუროს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ ვინ შეამოწმა, როგორ დასულდა ეს შემოწმება და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია, რომელიც არის საჯარო, უბრალოდ რაჟდენის ინსტიტუტი ამას ფიზიკურად არ გასცემს. ასე რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაჟდენი კორუფციასთან ბრძოლასთან არაფერ კავშირში არ არის და უბრალოდ ბიზინა ივანიშვილის დავალებას ასრულებს. თან პრემიერს ექვემდებარება ხო ყველაფერს თავი დავანებოთ პრემიერ
ერთ იმ პრემიერს, რომლის მამის შემოსავლები უნდა დაეთვალა და მისი ჩეკები ამ ქვეყანაში რაჟინს ყავს უფროსი პრემიერი და პრემიერსაც ყავს უფროსი ადამიანი, რომელსაც ფიზიკურად არანაირი თანამდებობა არ აქვს, რომელიც შეიძლება პრემიერის გვერდით დადგეს და ის იყოს უფრო მეტად დაცული ვიდრე საქართველოს პრემიერი და ამით ყველა მიხვდეთ, თუ რომელი ადამიანის დაცვას ენიჭება ამ ქვეყანაში პრიორიტეტი და ვინ არის ვისი უფროსი. შეიძლება რომ გიძინაიმანიშვილი უნდა დაიცვან ყველანაირი საფრთხისგან და ამ დროს შეიძლება რომ მისი პარტიისაც ელიტა იყოს აბსოლუტურად დაუცველი და ეშმაკს აძინებს, მეგონა რომ შეიძლება გიძინაიმანიშვილის ასოლუტურა რომელიმე მაგას მოხდეს, ასე რომ მომავალში კარგი ამოჭრიან, შემოაწყონ ჭერში, ავიცნობ. კომპლექსავი. საბოლოოდ ეგ არის, იმდენად მასშტაბური პრობლემები, როგორც ამ ქვეყანაში იმდენად დიდი პრობლემები იკითხება იმ ნარატივში, რომელსაც ჩვენ ვიცვენთ ქართული ცნობის წარმომადგენლებისგან, იმდენ სისულელეს მოვისმენთ კობახიძისგან, მისი გაეროში წარმომადგენლის სიტყვის შემდეგ, რომ ესეთი წვლილმანები უბრალოდ ჩვენი ყურადღების მიღმარჩება, ქოცება მიგვაჩვიეს იმას, რომ ანუ ყოველთვის შეუძლიათ რომ სკერი გახვრიტონ და ახალი უფრო დიდი პრობლემა მოგვიტანონ, შესაბამისად რაჟდენზე და სხვა გუშინებზე ჩვენ ყურადღებას დიდად ვერ დავამახვილებთ ასე დროს. ერთა სამწუხაროდ ამ ყოველფრის ამ ეპოქაში გვიწევს ხორება, ეგ არის რთული, თორე სხვა სიტუაციაში შეიძლება გაღიმებოდა ადამიანს, მაგრამ იმდენად დრამის გვართმევენ, ისე ნათელ მომავალს, ევროპულ მომავალს გვართმევენ, რომ ძნელია რომ არ გაბრაზდე და 26-ში არ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. ამის გამო მინდა და ბოლოს და პრეზიდენტის ინიციატივაზე მინდა გკითხოთ, სალომე ზურაბიშვილს გუშინ ჰქონდა გამოსვლა, ისე ქართულ კარტიაზე ლაპარაკობდა და იმაზე, რომ ახლა პოლიტიკური კულტურა კოალიციების არ არის ამ ქვეყანაში უნდობლობა, მაგრამ ხასს უსვამდა იმას, რომ კარტით გათვალისწინებული რომელიმე პირობა მაინც შესრულდეს, მაგალითად მეორე კოალიციური მთავრობის შეკრა და ასევე ტექნიკური მთავრობა. აი თქვენ როგორც კოალიცია ერთიანობა ერთიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, აი ეს კონფიგურაცია მთავრობის ჩამოყალიბების, მეორე პროფესიული მთავრობა, თუ რა მოსაზრება გაქვთ და რამდენ პერსპექტიულად მიგაჩნიათ? თავის დროზე ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა იყო მზადრომ ყოფილიყო ერთისია და ყოფილიყო დიდი გაერთიანება, უფრო დიდი გაერთიანება საყოველთაო ივანიშვილის წინააღმდეგ. მიუხედავად ამისა, ხალხში არის კონსენსუსი და ჩვენ ეს კონსენსუსი უნდა არჩევნების შედეგში ავსახოთ და უნდა გავაფორმოთ გამარჯვება. ამიტომ ჩვენ მოვაწერეთ ხელი კარტიას და ვრჩებით ზოგადად ამ კარტის ერთგულად, გასაგებია, მაგრამ სალომე ზურაბიშვილის შეიძლება ითქვას, რომ არათანმიმდევრული ნაბიჯების ჩვევია, თუნდაც ბოლო დროს მაგალითად ცადა პარტიულ პოლიტიკაში შესვლა ან ასე შემდეგ. და ჩვენი მთავარი სათქმელი რაც არის, ჩვენ ვრჩებით კარტის ერთგულად, მაგრამ ჩვენი მთავარი სათქმელი რაც არის სალომე ზურაბიშვილის მისამართად არის, რომ თუ სალომე ზურაბიშვილი რასაც ფიქრობს, იმას რასაც ამბობს, იმას მართლა ფიქრობს და იღებს იმ პასუხისგებლობას, რომ არის ქვეყნის პრეზიდენტი და კონსტიტუციით რაღაც უფლებები აქვს, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრები და გაათავისუფლოს პოლიტპატიმარი სააკაშვილი. და უნდა მისცეს სააკაშვილის უფლება, რომ ჩაერთოს წინა საარჩევნო კამპანიაში. ერთი მხრივ ივანიშვილი გიანონსებდეს, რომ ოპოზიცია საერთოდ გააუქმებს, დემოკრატია საერთოდ გააუქმებს და ყველაფერს წაშლის. და მეორე მხრივ ოპოზიციის ყველაზე უფრო პოპულარული ლიდერი ყავდეს ციხეში და არათავისუფლებდა და იყოს პოლიტიკური პატიმარი და არათავისუფლებდა, არ ჯდება თანმიმდევრულობაში და ლოგიკაში. ამიტომ სალომე ზურაბიშვილისგან ჩვენ ამას ველით. და ბოლოს მინდა ვთქვა უბრალოდ, რომ ეს არჩევნები ჩვენ ვამბობთ ეს არის რუსეთსა და ევროპას შორის, მაგრამ ეგრე არის კი, მაგრამ რას ნიშნავს ეს? მთავარი ეს არის, რომ ივანიშვილი თავისი არსით, თავისი საბჭოთა არსით, თავისი წარსულზე ორიენტირებული არსით, რასაც აკეთებს ამ ქვეყანაში არის, რომ ადამიანებს ახარისხებს და ადამიანებს ადამიანებად არ მიიჩნევს. ის ფაქტობრივად აქ აკეთებს კასტებს, ამბობს, რომ მე ვარ ქურუმი, მე მყავს მეომრები, მე მყავს რაღაცა ინდურად, რაღაც როგორც ინდოეთში იყო ადრე, რაღაცნაირად კასტებს გვიკეთებს, მე მყავს ვაჭრები და რაღაცნაირად და ეს მდიდარი ხალხი და დანარჩენი ყველა, ვინც ადამიანი არ არის. და ამ ქვეყანაში პრივილეგირებულთა კასტა. კი, კი, პრივილეგირებული კასტა, მცირე ჯგუფი და დანარჩენი, ვისაც ადამიანებად არ თვლის და ეუბნება, რომ ამ ქვეყანაში თუ დააკვირდებით, შენდება მართლა დიდრების და ღარიბების გეტოები, დიდრების ბინები, დიდრების გზები, შენდება კარგად და ხარისხიანად და დადიან ბასლაინებზე და ცხოვრობენ ხარისხიანად და იმისთვის ის რაც არის საჯარო ინფრასტრუქტურა არ კეთდება. ამიტომ საბოლოო ჯამში, როდესაც ვამბობთ რა არჩევნებია ეს, ეს არის არჩევნები ჩვეულებრივად ნორმალურად ადამიანებს აქ თუ არა ცხოვრების უფლება. ეს არის არჩევნები ადამიანურად უნდა ვიგრძნოთ თავი, თუ უბრალოდ ივანიშვილი უნდა იყოს ფეოდალი და უნდა
გვაჯდეს თავზე და უნდა ამბობდეს რომ აი შენ გაქ ადამიანად ცხოვრების შესაძლებლობა და უფლება და შენ არა და ჩვენ უნდა ვთქვათ საბოლოო ჯამში გამოვიდეთ ამ საბჭოთა კავშირიდან და ვთქვათ რომ ჩვენ დავიბადეთ იმისთვის რომ ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობდეთ თავისუფალი ადამიანები და გქონდეს ბედნიერებისკენ სწრაფი შესაძლებლობა. მადლობთ ნიკა და ბორის მინდა ვთხოვა ბოლო ერთი წუთი დაგვრჩა. აი თქვა როგორ წარმოგიდგენიათ პრეზიდენტის ეს ინიციატივა? მან კიდევ ერთხელ საგანგებოდ გამოიმეორა გუშინ რომ უნდა იყოს პროფესიული მთავრობა. ო არ ვიცი შეიძლება ვიღაცისთვის მისაღები იყოს მე ზოგადად ამხრომ იმას რომ პროფესიონალებით იყოს ყველა ინსტიტუტი და ყველა ინსტანცია დაკომპლექტებული ქართული ცნობის მართველობა და ის მახინჯის სტილი რომელიც აქვს რა თქმა უნდა პროფესიონალებს განიზიდავს საჯარო სამსახურიდან და როგორც კი ერთმართველობა შეწყდება ამ ქვეყანაში ისედაც ბუნებრივად თავიანთი სამხრივ პროფესიონალები მოვლენ ადამიანები რომელიც კარგი მენეჯერები არიან და დაეხმარებიან მოსულ კოალიციო მთავრობას იმაში რომ ქვეყანა მართო. საბოლოოდ ეს შეიძლება იყოს ის ერთ-ერთი გზავნილი რომელთაც ადამიანებს კიდევ ერთხელ კარგად აუხსნით თუ რატომ არის ცუდი ერთმართველობა და რატომ იქნება კარგი ბევრი წარმომადგენლის ხალხის მრავალფეროვანი წარმომადგენლების მართველობა ამ ქვეყანაში და მგონა რომ ერთადერთი მკაფიო და მორალურად მაღალი მესიჯი რომელიც შეიძლება გქონდეს ქართული ცნების წინააღმდეგ არის ეს და არა ის რომ ვიღაცას ახლა 5000 ლარიან პენსიას მისცემ და საპენსიო სესხეს გაუნულებთ. ამაში ბიზნესმენებს ვერ შევეჯიბებით, ხვალო შეუძლია ადგეს და ყოველას უთხრასო, ყოველას თითო-თითო უფასო ჯაკუზი გექნება სახლში აქვს მართლა საპრინციპული რომ ეს რაღაცები ვიღაცას მისცეს, თუმცა ბიზნეს კეთილინება ახლა უბრალოდ ის ის რომ აღარ ჯერა მისი არავის და ამიტომ არავის არაფერს არ პირდება უბრალოდ ერთი თავარი რაც არის, რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებს, ის პოლიტიკა, რასაც ატარებენ, ის ნარატივი, რასაც ამის ბოლო არჩევნების მერე იქნება აფხაზეთის და ოსეთის აღიარება. ეს ყველამ უნდა შევიგნოთ კარგად, რომ კობახიძისთვის და ივანიშვილისთვის და მდინარაძისთვის ეს ჩვენი დაკარგული ტერიტორია უკვე იმდენად დაკარგულია, რომ ფეხეზე კიდია და არ აინტერესებს მათთვის ეს ტკივილი არ არის. ეს არის კონკრეტული მესიჯი, რომელსაც გამოიყენებენ ისე, როგორც დაჭიდებათ, ხან მადლობას იტყვიან, ხან არის ბოლოდის სიტყვა, როგორც მოუნდებათ, ისე გამოიყენებენ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ აინტერესებს ეს რაღაცა შორეული ომი, როგორც იყო სხვა აგან სხვებისთვის ასე რომ ყველა კარგად უნდა ხვდებოდეთ ჩვენი იმ არჩევანის შედეგს რომელსაც გავაკეთებთ 26 და ასევე ყველა კარგად უნდა ვიცოდეთ რომ იმ კაბინაში სადაც შევავთ ვიღაც გასაფერადებლად მანდ ვართ მარტოები ჩვენი სინდისის პირისპირ. კი ბატონო. საქართველოს ხელა ქვეყნისთვის მისი თავისუფლება და სუვერენიტეტი დამოკიდებულია დასავლურ წესრიგზე. ივანიშვილი რასაც აკეთებს ამბობს რომ დასავლური წესრიგი არის ტერი ჩვენი. ჩვენ არ გვინდა დასავლეთი და მოდი მარტო ვიყოთ ამ სამეზობლოში და ამ სამეზობლოში ზოგადად 3 მილიონიანი საქართველოს. აი ისე როგორც ახლა არის, სუვერენიტეტს და თავისუფლებას ვერ შეინარჩუნებს და ამიტომ არის ივანიშვილი მოღალატე, რომ ის რაც განაპირობებდა ჩვენ თავისუფლებას და სუვერენიტეტს და ის რაც განაპირობებს, იმას გვართმევს ზუსტად. ნამდვილად. ამიტომ 26 ოქტომბერს ყოვანი არჩევნებს და რაც თავია ვირჩევთ ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს, ბორის შელეყურია კოალიცია ცვლილებებისთვის, ნიკა ობოლაძე კოალიცია ერთიანობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენ იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ, მე კიდღეს გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდით.